Ჩვენ კლუბ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს, ჩვენ სტუმრებთან ერთად დაუბრუნდით. ჩვენი სტუმრები არიან გიგა პაიჭაძე, ფონდ ჯუნოს თანადამფუძნებელი და თანადამფინანსებელი ალბათ. ფინანსებში არ ვარ ჩახედული, არ ვიცი. და მედია ექსპერტი გიორგი გაფრინდაშვილი, ჩვენ საუბრობთ სოციალური ტელევიზიის შესახებ. შეგიძლიათ მოგწეროთ თქვენი კითხვები და ჩაერთოთ გადაცემაში. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთით. პირველი სტუმრები ხართ, წესით უსაჩუქროთ არ უნდა გაგიშვათ, მაგაზე მე ვისაუბრებ. ამ ჩვენ უნდა მოგვეტანა. თქვენ უნდა მოგეტანათ წესი. მე მაინც მინდა რომ თემას დაუბრუნდეთ. ტელევიზორს თუ უყურებთ ამ ბოლო პერიოდში, ბოლო 5-6 წლის მანძილზე საერთოდ? ბოლო 3 წელი ან 4 ალბათ საერთოდ აღარ. მე კი მაინც უყურებ. მაინც უყურებ. პირველ რიგში მაინც მინდა რომ მოგილოცოთ ესე კოსმოსში გაფრენა და ძალიან მიხარია მართლა რომ მსგავსი პროექტი კეთდება თან აქ პირველ არხზე და შენ მესამე და სამართალი მესამე დახვედი მესამე წელი ოდა რაჭა მე მაინც უყურებ ტრადიციულ ტელევიზიას იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც არ არის ის სახე მიღებული ან სოციალურ ტელევიზიას ან ინტერნეტ ტელევიზიას ან ნებისმიერ ციფრულ ტელევიზიას რომელიც ალბათ უნდა მიიღოს მე მაინც თვლი რომ აი მეტაპზეა გახსოვს კინო რო იბადებოდა თავიდან ხო გახსოვს? კი როგორ ხო? მე და ნატო ვაჟდაძე ერთ კლასში ვიყავი. ხო აი რო იბადებოდა მაშინ პირველი რაც ხდებოდა ისე რომ თეატრს ბაძავდნენ. დაახლოებით იგივე ემართება ახლა ციფრულ ტელევიზიას ბაძავს მაინც ტრადიციულს. ანუ რაღაცა თქვა კონტენტი გავაკეთეთ და თუ არ უშვებთ იმიდან რა ქვია ან სატელიტით ან ანტენით ეს იმას ნიშნავს რომ ეს ინტერნეტ ტელევიზია. ეს ინტერნეტ ტელევიზია არ არის. ინტერნეტ ტელევიზია ან სოციალური ტელევიზია იქნება ალბათ ეს სადაც ჩვენ ვართ ახლა. რატო არ უყურებ ტელევიზორს? პირველში, იმიტომ რომ იმდენი ინფორმაცია მოდის, რომელიც აღარ მაინტერესებს და აღარ მჭირდება, რომ ვთქვიობ გავფილტრო ეს ნაკადი და უყურებ ონლაინ ამ ტელევიზიების ჩანაწერებს, მეგობრების მიერ დაშიარებ. ზუსტად ის არის რა, social television-ის ერთ-ერთი პირველი ჩანასახი არის ახლა, რომ ჩემი მეგობრები რო უყურებენ, რაღაც გადაცემას და რო აშიარებენ იმ მომენტს, ან იმ რაღაც ამონარიც, მე რა იმას უყურებ რა, ანუ რა არის სოციალური ტელევიზია, social television? აი, რამდენიმე სხვადასხვა ვარიანტია, ვთქვათ, იგივე Excel-ში რო დავიწყოთ ზებნა, რამდენიმე სხვადასხვა ვარიანტია ახსნის. აი, ვთქვათ, არის ეს ის, რასაც ვთქვათ, მეორე ეკრანს ეძახიან, როდესაც უყურებთ და თან ვაზიარებთ რაღაც კომენტარებს. თუ ეს არის ის, რასაც ვთქვათ, ახლა ჩვენ ვცდილობთ, რომ ვთქვათ, ეთერში გავიდეთ და ინტერაქცია გამოვიწვიოთ. მეორე ეკრანი არის აუცილებლად პირველ რიგში, იმიტომ რომ თუნდაც არ უყურებდი ტელევიზორს და იჯდე ლეპტოპთან და უყურებდი კინოს, ხო, რა შენ საყვარელ ფილმს, მაინც ტელეფონი ხელში გიჭირავს და რაღაცებს წერ ამავე დროს, ამოწევ იმეილებს და Facebook-ს და ასე შემდეგ. გარდა იმისა, რომ მეორე ეკრანი ეს არის რაღაც უფრო კონგლომერატი, ალბათ ყველა იმ ჩენელის მარხის, რომლის მეშვეობითაც დღეს თქვენი გადაცემაც ხალხს მოიზიდავს. და ჯამში ეს იქნება აგრეგირებული, მე უკვე მთლიანად დაითვლი თქვენი მაყურებლების რაოდენობას და ეს და მოგცემთ იმის საშუალებას, რომ ზუსტად გაიგოთ რა სეგმენტზე ხართ გასულ, რაც არ ქონდათ მარტო ტელევიზიის შემთხვევაში. გიორგი, ეთანხმები? ხო, რა, ნაწილობრივ ეთანხმები პრინციპში. კი, ეთანხმები, როგორ არა. მეორე ეკრანი იქიდან გამომდინარეა, რომ ბრაუზერს აქვს თვითონ თამის საშუალება, რომ ბევრი ეკრანი გქონდეს, არა მეორე, არა მე-13-ს და მე-4-ს და მე-5-ს შეიძლება იყოს შიგნით, ასე ვთქვათ, ხო? და ინტერნეტის სიჩქარემ გამოიწვია ეს აუცილებლობა იმისა, რომ ეს ჩვეულებრივი მედია ნელ-ნელა გადავიდეს ინტერნეტში. თუმცა ტრადიციული მედია არ დამთავრდება, მე მაინც გონია, იმიტომ რომ თეატრი არ დამთავრდა, კინო არ დამთავრდა, 3D კინო დაიწყო, მაგრამ ჩვეულებრივი ერთხელი კინო მაინც არსებობს. შესაბამისად, რაღაცნაირად ეს გზას მაინც იპოვის და მე ვფიქრობ, რომ აქაც გაჩნდებიან თავისი გრიფიტები, თავისი ეიზენშტეინები, თავისი ხო ჰიჩკოკები, რომლებიც მოიგონებენ რაღაცა ახალ ხედვებს, ტექნოლოგიას წაგუშველება და გადავალთ აბსოლუტურად სხვა ეტაპზე. მე მაინც თვლი, რომ დღეს ეს ეტაპი, რომელიც ჩვენ გვაქვს, ძალიან მაგონებს აი 1907 წელს გაკეთებულ კინოს. რეალობას რო დაუბრუნდეთ, ანუ რა ხდება ქართულ მედიაში, რომელი მედია საშუალებების რა პროდუქტებს გაიხსენებდით, როგორც მცდელობას სოციალურ ტელევიზიაზე ან სოციალურ მედიაზე გადასვლის? აი, ისევ კომუნიკატორს გავიხსენებდი. რუსთავი ორზე მეორე, ესე ვთქვათ, მეორე იყო გაზრომა, როცა მაშინ ალბათ მე ესე იგი თვითონაც ამბობს ამას, რომ არ იყო მზად მაყურებელი, არც ტექნოლოგიები არ იყო, არც ინტერნეტი არ იყო, იყო
Mașin DSL-ul ți-a avut იყო უკვე თუ რა. Ჩვენ ვიყავით პირველი ბროდბენდი იყო, პირველი ბროდბენდ კავშირი ჰქონდა სტუდიასთან. ყოველ შემთხვევაში ხალხსაც არ ქონდა ICQ იყო, ICQ იყო. თქოსა Mirki. Facebook-ი ხო, ნუ 2004-2006-დან არის ესე, ხელმისაწვდომი. Facebook-მა და Twitter-მა განსაკუთრებით Twitter-მა მე მაინც ის ფანი უფრო ვარ ვიდრე Facebook-ის. განაპირობა ძალიან ბევრი რამ რაც ხდება დღეს, ან თუნდაც იგივე ეს ინტერაქტიულობა, თუნდაც იგივე ეს კედელი, რომელსაც მივეჩვიეთ Facebook-ზე, ეს ყველაფერი მაინც Twitter-დან არის ამოსული, იმიტომ რომ მანამდე აბსოლუტური სიმახინჯე იყო Facebook-ის, სანამ ეს ხდებოდა, შედიოდი შენ მეგობართან და მხოლოდ იმას ხედავდი. Da, მეტყვი რომ მომავალი გვაქვს ძალიან დიდი და ხო, აი პასუხი გაგეცი, მე რაც მახსენდება, ეგ იყო. Კიდე გარდა მაგისა იყო მცდელობა იმედში, მაშინ 2006 წელს იყო ესეთი მცდელობა, რომ გავგეკეთებინა People's News ეგრეთ წოდებული. Მაშინ შემოვიდა მესამე თაობის, ხო, იმედიჯიზე, მესამე თაობის ტელეფონები, თუ რაც არის 3G, ანუ ვიდეო კოლ, რასაც ეძახდნენ. ვიდეოზარი მაშინ გაჩნდა და ჩვენ მქონდა ესეთ ცდელობა, მივედით მაგთისთან, მივედით ჯეოსოთან, მათ გვითხრეს რომ კი ბატონო გავაკეთოთ და შემდეგ უკვე უკან დაიხეზა თქვენს რომ არა, ანუ ნებისმიერ ადამიანს რომელსაც მქონდა მსგავსი ტელეფონი შეეძლო პირდაპირ ჩართულიყო კონკრეტულ ვებზე და თქვათ გადმოიცა ის ამბავი რომელიც ხდებოდა მის თვალწინ. გიგა, რამდენად გასაგებია ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილისათვის, ახლა აბსოლუტურად გაუგებარია იმიტომ რომ ალბათ სადღაც 10-15%-ია მოსახლეობის ვინც ვიყურებს ინტერნეტში, ვინც ახლა ინტერნეტში ვიყურებს და ვინც მეტნაკლებად ხვდება რაზეა საუბარი. საერთოდ ჯერჯერობით ისე არის სტატისტიკა საქართველოში, რომ 50%-მა საერთოდ არ იცის ინტერნეტი რა არის და არ აქვს თომა და ნუ აქტიურად ინტერნეტს დაახლოებით 1.200.000, 1.300.000 კაცი იყენებს. რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ინტერნეტის მოხმარება გავრცელდეს უფრო განსაკუთრებით რეგიონებში, როგორ ფიქრობთ? აი რა ტიპის ინფრასტრუქტურა უნდა განავითაროთ აუცილებლად? ანუ ეხლა ძალიან კარგი წელია იმისთვის, რომ 4G შემოვიდა, ანუ მობილური ოპერატორები აუცილებლად განავრცობენ თავიანთ ქსელს რეგიონებში. თავრობას აქვს გარკვეული რაღაც ნაბიჯები ამასთან მიმართებაში, რომ მემორანდუმებს აფორმებენ და უნდათ რომ გაიყვანონ რეგიონებში და აი მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ ხალხს ექნება რეალურად საშუალება რომ ინტერნეტში შემოვიდეს, მარტო მაშინ შევძლებთ ჩვენ აი ამ გადაცემით რაღაცის შექმნას და პოპულარიზაციას. ჩვენ ვაპარაკობთ იმ სიკეთეებზე, რაც აქვს სოციალურ ტელევიზიას და რაც შეიძლება ქონდეს მის მომხმარებელს, ნაცვლად ან და შედარებით ტრადიციული მედიისა. ამაზე არა, მე ვეზე. მაგრამ ჩვენთან მოსულა. მაგრამ არ საუბრობთ საფრთხეებზე, რომელიც შეიძლება ქონდეს სოციალურ ტელევიზიას. ხო, თუნდაც ის რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იყოს კონტენტის შემქმნელი და მისი გამავრცელებელი, იგივე სოციალური ქსელების მეშვეობით, იწვევს იმ საფრთხეს, რომ გადაუმოწმებელი ინფორმაცია ან hate speech, ანუ სიძულვილის ენა გავრცელდეს უკონტროლოდ, ხო? ანუ ამაზე თუ შეგიძლიათ, რომ ანუ მარტო დადებითზე რომ არ ვისაუბროთ და ნეგატიურ მხარეზე და მისი კონტროლირების მექანიზმებსაც რო შევეხოთ. მე კიდევ ათს გარდა ცვლილის სტილს ვიძახდა ამას, რომ აუცილებელია, რომ რაღაცა პასუხისგებლობა დადგეს აი მათ წინაშე, ვინც რაღაცა ინფორმაციას აუცილებს და ის მაინც კონსერვატორი იყო, ამხრივ და ამბობდა რომ ყოველთვის ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია თქვა Times შევიძინო, ან თქვა რაღაცა ისეთი ჟურნალი რომის უკან დგას უზარმაზარი პასუხისგებლობა, ვიდრე თქვა ვიღაც ადამიანს რომელიც თავის ოთახში ზის და რაღაცა წერს იმას ვენდო. Ну, პირველ რიგში მომხარებელმა უნდა იცოდეს განსხვავება, როგორ უნდა მოხდეს, რა დაუშვათ, ცოტა ხნის წინ იყო, რამდენიმე თვის წინ ცნობილი ისტორია ავტობუსიდან ვიღაცა ჟავკანიანი გადმოაგდეს და ცემ აღმოჩნდა რომ ტყუილი იყო. ზუსტად მაგაშია საქმე, რომ როცა მხოლოდ ტექსტი გაქვს მოცემული, ხვდები რომ იმის კრედიბილიტი არის ნაკლები, უნდა ხვდებოდე. Თუ ეს ტექსტი არის მო ანალიზი და უშოთ რამოდენიმე შედარება და ავტორის მოსაზრება, რა თქმა უნდა, ეგ საკმარისია, მაგრამ როგორც კი ავტორი ამბობს, რომ აი ეს ჩემი ორი აბზაცი არის ნიუსი, აუცილებლად უნდა მიაყოლოს აუდიო, ვიდეო ან ფოტო მასალა, რომლის მიხედვითაც მე როგორც მოხმარებელი მივხვდები, რომ ეს ნამდვილად მოხდა. ანუ no fix didn't happen. მე უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომ ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში, თქვენ გაქვთ საშუალება დაგვიკავშირდეთ, სხვადასხვა საშუალებებია, მათ შორის ყველაზე მარტივი ინტერნეტის მეშვეობით კომუნიკატორი G უნდა აკრიფოთ, რასაკვირველია Facebook-საც ხედავთ ალბათ იქ და სატელეფონო ნომერია ჩვენი, თუ გაგვახსენებენ 240
Scaus proiecte, pe raze unde ai fost orientirebuli, unde ai fost arbiți muzicaluri clipe, ragața sa informații, gamușue, ai și în ambob din rom, zalien, șirat, hteba, iserom, internet și gada, act, pacti urat, sa televizio proiecte, bi gada dis internet, ai ramdeni mei ideea cu inda ucaso, Schengen. Nu, asta zar de bim. Aram holo de haram, zada zarat, când așa mă gherit, te bit me tkwen, auțile blat, aram arto me aram gigaz, da me. Mult odată, sruliat, mosahle obasrum, chairton, am proiecte, interes marsla ca e proiectia. Erti, rața, socialul televizie, se sari contenti, șekna garedan, anu, adamienem. Nu șekna contenti. Sam suharot, aziași, dacă tot sakartoloși, cenuart, nahureblevi, ufro, vidre, ragați, șemknele, bi, internet. Anu, realul atru da itol, ramde nicos Facebook ze magalita tadamieni, da hlovic hrasia ta si ahu kartu. Milions gada abidja. Milions gada abidja, akidan, alba to uri procentia, mečem same gobroši, vincici, vincici ari uri adamieni, romelic kimnis kontenc, da sa interesua, misic akitua danarčeni realul at mainc atvalierebs, fotoebs, alaikebs, da ašierebs, ho? Imisatuis rom, es განვითარდეს კონკრეტული პროექტი, რომელიც იქნება, მე ვიმედოვნებ, სოციალური ტელევიზია, იმისათვის ხალხი უნდა ჩაერთოს, მათ რაღაცნაირად უნდა შექმნან კონტენტი. ძალიან შემთხვევაში შენ უბრალოდ რამდენი რედაქტორები არ გეყოლება და არც გეყოლება. და შესაბამისად გზადაგზა მერე გამოჩნდა, რა თქმა უნდა, სტიმული ჭირდება ამას. Dar nu hold iPad-ების გათამაშება და iPhone-ების არამედ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ვათამაშებ, მაგრამ ამასაც გააკეთებ. ხო ვთქვა, არ ვიცი მე გავაკეთოთ ის რაც ხდება უკვე. Ჩვენთან საკმაოდ კარგად დაიძრა, იგივე ბლოგსფეროში ხდება ბევრი სიახლეები, იგრიბებიან ბლოგერები და რაღაც ივენთები, ხო, ხდება. Ბევრი კარგი რამე ხდება, რომელიც შეიძლება და ზუსტად იმიტომ ხდება, რომ სტიმულაცია ხდება მათ. Ანუ შენ უნდა უთხრა მაგალითად, რომ აბა ბლოგერებო, მიდით, აბა ეს ამას თუ გააკეთებთ და შეიკრიბებიან და აიღებენ იმის კეთებას, რასაც ეტყვი. Და ბევრი ის კარგად გააკეთებს, იმას მიცემ. Ai, sorry, cargat mi marte, pentru că sunt blogger i poți. Ai. Mă cargat gamakete, da, vi tot vedea. Po magazin, ai sau da. Ca ai pasuri. Po. Po da, magazin am vrut realurat, martla unda chaebas, pentru că real martla qdeboda akamde da me imedi makro am shemdek gatsotsqldeba. Ai, ca khedat rogor aktivroben adamianebi, zalyan kargia. Giga, rashi sheuzliat ai praktikulat gamoiqenon. Chven guaks rasakvirveli ragatsa ideebi, magram ai დღეს მაგალითად ერთ-ერთი თემა, არ ვიცი თქვენ უბნებში როგორ იყო, მაგრამ გაითიშა წყალი საკმაოდ დიდ ნაწილში კუშინ მთელი დღე. Აი როგორ შეიძლება ეს ახლა ეს სიტუაცია გამოვიყენოთ ცუდი სიტყვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როგორ შეგვიძლია რეაგირება ამაზე ინტერნეტის მეშვეობით. ხო, პირველ რიგში მინდა ერთი ნაბიჯი თუ კანო დააბრუნდეთ, უნდა თქვა რომ თუ არ შეიქმნება community თქვენი გადაცემის გარშემო, არაფერი არ გამო. Ანუ გარდა იმისა რომ ეს community იქნება ის ხალხი, ვინც რაღაცა კონტენტს შექმნის და მოიტანს, ასევე ამის მომხმარებლებიც უნდა ყავდეთ. Და სწორედ მაგ დროს ჩაირთვება, მაგ დროს გახდება მნიშვნელოვანი ის, რომ ვიღაცამ დარეკავს კომუნიკატორში ან გამოაგზავნის შეტყობინებას, რომ გასკდა მილი, წყალი გაითიშა და შესაბამისად ყველა უბანი ჩემ გარშემო გაითიშება და ხალხი ამას აიტაცებს, იმიტომ რომ თქვენ იქნებით პლატფორმა, ანუ ვთქვათ გამტარი იმ ერთი ადამიანის მოსაზრების და რაღაც ამბის, და უშოთ რაღაცა აუდიტორიასთან რა, მიმტანი ასე ვთქვათ. Კიდე კარგად შეგიძლიათ გამოიყენოთ, რა ვიცი, საცობებიდან დაწყებული იმდენი რაღაცა ხდება ქალაქში არის. Ძალიან ბევრი ადგილას სპონტანურად რაღაცები ხდება ხოლმე, რასაც ვერ ვიგებთ, იმიტომ რომ ტრადიციული მედია გვიან უერთდება და ვიღაც ფრენდები Facebook-ზე რო წერენ, რომ აი აქ საცობია და არ მოხვიდეთ თუნდაც ან აი მაღაზია გაიხსნა და იქ მიდით, ამასაც ისე ვერ ვიგებ, იმიტომ რომ შეზღუდული რაოდენობის მეგობრები ყავს, მეც იმასაც, ვინც ეს ამბავი გაავრცელა და კომუნიკატორ შეუძლია რომ იყოს ჰაბი, ასე ვთქვათ, დამაკავშირებელი აი ამ ყველა იმასთან ერთად. Ჩვენ მე მეუბნებიან რომ ჩვენ გვაქვს საშუალება რომ Skype-ით ჩავრთოთ ჩვენი მაყურებელი. Მზათა ვართ უკვე? შეგვიძლია? კი ბატონო, სიამოვნებით. ხო არ გადავიდეთ იქით, რომ ჩავრთო? გიგი მიკარნახეთ და გადავალ, თუ საჭიროა. ჩვენთან ხო ყველაფერი სპონტანურად ხდება. არის გავაგზავნეთ ყოველში ჩვენ და მოგვიანებით ჩავრთოთ, ჩვენ გვექნება აქტუალური ბლოკი, სადაც თქვენ გექნება ძალიან ბევრი საშუალება ეთერში ჩართვისა. მე მგონია ეს დრო არ დავკარგოთ ამაზე. Როგორ ფიქრობთ, მეგობრებო, გამოიწევს თუ არა მსგავსი პროექტები გარკვეულწილად აი სოციალურ აქტივირებას? Ანუ
ჩვენ ნახეთ არაერთი ეგრეთ წოდებული ფერადი და Facebook რევოლუციები. ეს რასაკვირველია, ალბათ გამოწეული იყო იმის გამო, რომ გარკვეული თაობა მათთვის ეს აბსოლუტურად ჩვეულებრივი კომუნიკაციის საშუალება უფრო ორგანიზებულია აი ასეთი ტიპის კომუნიკაციით. ჩვენთან როგორ ხდება ეს? მე მაქვს მაგალითად ეს პირადი აზრია ჩემი, მე მაქვს შეგრძნება იმისი, რომ გარკვეული ჯგუფები ძალიან აქტიურები არიან, არის გარკვეული ჯგუფები, რომლებიც პოლიტიკური აგენდა აქვს და გარკვეულ მანიპულაციებსაც ეწევიან, მაგრამ არის არასამთავრობო ჯგუფები, ნაკლებად ესე ცოტა არ იყოს არქაული ჯგუფები, რომლებიც აქტიურობენ და დღეს ერთ-ერთ ჯგუფზე ვისაუბრებ ჩვენ დღეს ეთერში, იცით ვაკის პარკის ჯგუფი მაგალითად, რომელიც ფაქტიურად ინტერნეტის მეშვეობით შეიქმნა. აკეთებს მობილიზებას და აი ამის პრაქტიკული გამოყენება გაქვთ ამის, აი შეგნება იმისი, რომ ეს გაიზრდება, მოიმატებს კიდევ? აუცილებლად მოიმატებს და ერთ-ერთი თავარი, რაც მოხდება იმით, რასაც შენ ხა აკეთებ თქვენ სუყვევანი, ხო, ეს იქნება ის, რომ რაღაცნაირად ხდებოდეს ხელისუფლებაზე ზეწოლას, თუ ისინი რაღაცას არასწორად აკეთებენ, ხო? მინიშნება, ზეწოლა, ვთქვა, თუ რაღაც კარატე, რომელსაც ჩვენ უყურებთ უკვე მეორეანუ და ერთი კვირა რეჟიმში კარატე დამთავრდეს, ხო? რომ გადავიდა მილიონი პრობლემა არის, რომელსაც ხალხი თვითონ მოგაცვით თქვენ. თქვენ მართალი თქვა კიდევ, თქვენ ხართ ხაბი, სადაც დაწყებული ტრაფიკით, რომელიც ხდება ქალაქში და შეიძლება კამერები ჩავრთოთ შიგნით და ვიცოდეთ სად რა ხდება და თქვენ გადაცეთ. რაღაცნაირად დავარეგულიროთ ეგეს, დამთავრებული იმით, რომ უთხრათ, რომ კარატეს ნუღაც ხუბობენ, ხო? აღარ მინდა კარატე. ძალიან დიდი მადლობა, მეგობრებო, ჩვენ ახლა ჭრაზე უნდა გავიდეთ. უღრმესი მადლობა, მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ კიდევ არაერთხელ შევხვდებით. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, თქვენ უყურებთ კომუნიკატორს.